დღეს რას აპირებთ, როგორ აპირებთ პროტესტის გაგრძელებას? Პირველ რიგში მინდა უთხრა საზოგადოებას, რომ ბიძინა ივანიშვილმა ისევ მოატყუა ეს ადამიანები და გუშინ მოგვიყვა ზღაპარი, რომ თითქოს ადამიანები, რომლებიც ვერც პროპორციული სისტემით და ვერც მაჟორიტალური სისტემით ვერასდროს ვერ მოხვდებიან და ვერ მოხვდებოდნენ პარლამენტში, თურმე აუჯანყდნენ და აი ამის დაჯერება უნდა და ბიძინა ივანიშვილს, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი ტყუილი და ბატონო ბიძინა, აქედან მინდა გითხრათ, რომ ვეღარასდროს მოატყუებთ ქართველ ხალხს. ბიძინა ივანიშვილმა გვაიძულა, რომ სამოქალაქო წინააღმდეგობაში ჩართულიყო მოძრაობა შეცვალე და ჩვენ მანამდე ვიქნებით. აი სამოქალაქო წინააღმდეგობაში სანამ ბიძინა ივანიშვილი მიწაცებულ სახელმწიფოს არ დაუბრუნებს ქართველ ხალხს, არ დანიშნავს დროებით მთავრობას, რომელიც ჩაატარებს პროპორციულ არჩევნებს, იმ არჩევნებს, რომელსაც საზოგადოება ითხოვს და რომლის მოპოვებაშიც საქართველოს მოქალაქეებმა დაღვარეს სისხლი. ჩვენ გვახსოვს 21 ივნისის მოვლენები, სწორედ ყველაზე დიდი მონაპოვარი აი ამ მოვლენების იყო პროპორციული არჩევნები, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა წარდო. ჩვენ მივად ყველგან აბსოლუტურად, სადაც იქნებიან ხელისუფლების წარმომადგენლები, ჩვენ მივად ყველგან, სადაც იქნებიან ჩვეულებრივი მოქალაქეები და მოუწოდებთ მათ, რომ მოვიდნენ რუსთაველზე და ყველამ ერთად დავიცვათ ჩვენი ინტერესები, ჩვენი ქვეყნის ინტერესები, დემოკრატიული ღირებულებები და ის გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ და რომელიც გულისხმობს ევროპულ მომავალს. ჩვენ არ გსურს რუსული. გაქვთ მოლოდინი, რომ თქვენი ეს მოთხოვნები დაკმაყოფილებული იქნება, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს გავრილოვის ღამე. თუ გაქვთ მოლოდინი, რომ ესეთი მძლავრი პროტესტის განმეორების შემთხვევაში, რაც ჩვენ ვიხილეთ, იგივე განმეორდეს, შემოიყვანონ სპეცრაზმი და გამოიყენონ ძალა მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ? ეს არ არის მოთხოვნები, ეს არის გეგმა, რომელიც აქვს ქართველ ხალხს და რომელ გეგმასაც ჩვენ ვიყვებით. ბიძინა ივანიშვილი და მისი ხელის ბიჭები, მისი ლეკვები არ არიან ლეგიტიმურები. ეს ადამიანები უკვე იმყოფებიან პოლიტიკურ სანაგვეზე. ქართველმა ხალხმა გადაწყვიტა, რომ უნდა დაინიშნოს დროებითი მთავრობა, რომელიც ჩაატარებს პროპორციულ არჩევნებს. ეს არის გეგმა, რომელსაც ჩვენ ვიყვებით და ბიძინა ივანიშვილისთვის აღარაფრის თხოვნას არ ვაპირებთ, რადგან კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, ის არის არალეგიტიმური დღეს და მისი ხელისუფლება არის არალეგიტიმური და ის ტყუილები, რომელსაც 7 წლის განმავლობაში გვიყვებოდა, ეს ტყუილებიც ამოუვიდა ქართველ ხალხს ყელში და ეს არის ბოლო ტყუილი, რომელიც ჩვენ მისგან მოვისმინეთ და საზოგადოება ყველაზე დიდ სილას გააცნავს, რომელიც აქამდე მიუღია ბიძინა ივანიშვილს. და დიმიტრი, სადამდე იქნება ეს კარვები რუსთაველის გამზირზე გაშლილი? ეს კარვები იქნება მანამ, სანამ არ დაინიშნება დროებითი მთავრობა და სანამ არ ჩატარდება პროპორციული არჩევნები, რომელიც არის საზოგადოების დაკვეთა და საზოგადოების მოთხოვნა და საზოგადოების გეგმა, ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს ყავს ჩვენ არალეგიტიმური ხელისუფლება, რომელსაც აღარავინ აღარაფერს აღარ ეკითხება, რადგან ქართველი ხალხი, რომელსაც ეკუთვნის ეს ძალაუფლება, ისინი წყვეტენ ამ ყველაფერს. მადლობა, ეს იყო დიმიტრი ბიძინაშვილი, სამოქალაქო აქტივისტი და ორგანიზაცია შეცვალეს წევრი, რომელიც